მოგესალმები კახა. ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს ჩემთან ხარ აჭარის საზოგადოებრივი მოწყობაზე გადაცემა პროექციაში. თუმცა თუნცა ვიმყოფებ კავკასიის უნივერსიტეტში და გადაცემის სტუმარია კავკასიის უნივერსიტეტის დაფუნძნებელი და პრეზიდენტი კახა შენგელია. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და საღამოში დავის. ჩემთვისაც ძალიან დიდი პატივია ჩემოზვიათ ამ გადაცემაში მონაწილეობის მიღება. დიდი მადლობა რომ ჩვენთან მოგზანდით და ულამაზეს ძალიან მაგარ შენობაში ვარ. თან ძალიან მნიშვნელოვანი და ისტორიული ნაწილი. კი, კი და ეს უკვე საუკუნეებს უძლებს ეს შენობა და ჩვენ კიდე ერთხელ მივეჩით ახალს თქვამ უმაგრეს კემპუს და მადლობა რომ აქ ჩავწერეთ ეს გადაცემა და აქ ვართ ეს ჩვენ. ერთ-ერთი მიზეზი რის გამოც მოგვიწვია გარდა სხვა მიზეზებისა არის რომ მე ვიცი რომ თქვენ ბათუმში აკეთებთ შესანიშნავ ფილიალს. და როდესაც ნახე მაკეტი ამ ფილიალის ეგრევე გამიშთა სურვილი რომ გადაცემაში მომეწევინეთ და რაღაც შემთხვევა მოიტანა ისე რომ აღმოჩნდა ფილიში ჩემს გუნდთან ერთად და მიხარი რომ შენთან ვარ ამ შესანიშნავ გარემოში მართლა ისტორიულ შენობაში ძალიან ლამაზი გარემოა. საუბარ შეიძლება ცოტა მძიმე თემით ვიწყებთ, მაგრამ საინტერესო არის დღეს ადამიანო ამხელა პრესტიჟული, ძალიან პრესტიჟული და ძალიან პროგრესული უნივერსიტეტის პრეზიდენტი ხარ. როგორ იყო შენი სტუდენტობა? უი, დამჭირია რა ამ კითხვაზე. პრაგლეტი ჟამი. ეს დილიდან უნდა დავიწყოთ მძიმე თემით, მე გავსუფთებო ძა. საკმაოდ მძიმე და საკმაოდ რთული, იმიტომ რომ ყველაზე რთულ პერიოდში მომიწია სტუდენტობა. თესევ დაავთარი რა თქმა უნდა, მაშინ სხვა უნივერსიტეტებში საქართველოში არსებობდა და 18 წლის ასაკამდე ფაქტობრივად თბილისში ნახე არ ქონდა. რომ ჩამოვიდი თბილისში სასწავლებლად, დავდიოდი მეტროთი რომ ქალაქი მენახა, იმიტომ რომ რეალურად არ ქონდა ჩემს ძიმე პერიოდი იყო თან ზა. ძიმეში თამაში დაწყოს არ იყო, მაგრამ მივხვდით ამისა ქალაქის არის, ქალაქში არ ვიცოდი. 80 მანეთს მიგზავნიდა მხოლოდ ჩემი მშობლები, ეს ყოფნიდა სადღაც მაქსიმუმ 4-5 დღეს. დაჩეს უკვე გან მუშაობა დავიწყე, რეზონანსში წერდი და იქამდე კი მივახწია რომ ჩარჩორ რედაქციის ის რედაქტორი გავხდი ბოლოს. სანამ ამერიკაში წახვიდი. კი, ასევე დავდიოდი ძალიან ბევრს მაშინას, ანუ მაშინ რეგიონის მასშტაბით ჩეჩნეშის კი ჩავედი და ინტერვიუ ავიღე გოხარ დუდაევისგან და მაშინ ჩვენი პრეზიდენტი გავსახურდიასგან. და ძალიან რთულად ცხოვრობდი, ცხოვრობდი ერთ ნაკირავ პატარა კიბის ქვეშ, სადაც გათბობას არ მქონდა, არ მქონდა არც კარები და რეალურად კვირაობის განმავლობაში ვერ ვდგებოდი, იმიტომ რომ და ისე ვკითხულობდი წინ, იმიტომ რომ საჭმლის ფული არ მქონდა. ანუ უცვლესი პერიოდი იყო ჩემთვის. და მე სადღაც 2 წელი ვიცხოვრე ესე, 2 წელი ნახევარი და მე შემთხვევა დედა ჩემო ნახა ეს სიტუაცია. რა ასე ვიყავი და მომკიდა ხელი და წამიყვანა მასთან სახლში და მასთან რა ხდებოდა? მასთან 12 სული ვიყავით ორ თახში და ფაქტობრივად იატაკზე წვებოდი, თქო მე იატაკზეში ისლებოდა ის რა ქვია, საძინებელი, ვიდრე და იქ ვიცხოვრე სადღაც ნახევარი კიდე. ანუ საკმაოდ რთული და საკმაოდ დაძაბული სტუდენტობა მქონდა, მაგრამ იცი რა არის თავი? ის თავი ის არის რომ როცა მიზანი გაქვს ადამიანს და იცი რა უნდა გააკეთოს ცხოვრებაში, ვერაფერი ვერ შეგაშინებს და ვერაფერი ვერ დაგიგებაცი. თალკე თემა ამერიკაში სწავლის პერიოდი უკვე, მაგრამ მაინც მინდა გკითხოვე ქართულ რეალობაში გავლილი გამოცდილების, მე მაინც ამ ყველაფერს გამოცდილებას დავარქმევ. მიუხედავად იმისა, რომ გამოცდილებში საკმაოდ ძიმე რაღაცები მოყევი. სტუდენტებთან კომუნიკაციაში გახსოვს ხოლმე ის პერიოდი, სრთულები რომელიც გამოიჩინა. უყვები კიდეც და მე არ მსხვენიან ჩემი ისტორიის, იმიტომ რომ ესა იყო ჩემი ისტორია. ამ ისტორიით დაანამატი უნდა. და პირიქით ამითი ძალიან კარგი мотиваცია მათთვის, ვინც დღეს ჩვენთან სწავლობს და უნდა რომ მეახც წარმატებული იყოს, ჩემი მაგალითზე ბევრი სწავლობს და ბევრს ვაკეთებ იმისათვის, რომ ბავშვებმა დაინახოს თუ მიზანი გაქვს და თუ გინდა რამის მიაღწიო. ეს ყველაფერი არის მიღწევადი და ძალიან ბევრ ბავშვს, ძალიან ბევრ სტუდენტს მივეცი ამით мотиваცია, რომ ბოლომდე მიაწვეს იმას მაპატიო ამ ჟარგონისთვის, მას მაც უნდა ცხოვრებაში ძალიან სწორად გამოხატოს და გამოდის კიდეც, იმიტომ რომ სხვა სხვა და გამოდის ცხოვრება ისეთი რაღაც არის, რომ რამდენჯერ წაიქცე, ვინდჯერ ადგე და გააგრძელო გზა, თუ გინდა მიაღწიო, ხო? ვიმეორებ მე ხე, ვინც მიცნობს ჩემი სტუდენტები დაწყებული, ჩემი მეგობრები დამთავრებული და თანამშრომლები დამთავრებული, ყოველთვის მახსოვს ის გაჭირება და ის სტუდენტი ის გაჭირებულია და მას გვერდშია დაუდგე რომ წამოდგეს და მე გააკეთოს ასე საქართველოს საქმეც. ანუ ჩემთვის ამ ბიზნესისთვის ფული არასოდეს არ ყოფილა თავი, თავი ყო გაკეთებული ყო ის საქმე რაც გჭირდებოდა განათლების განათლებას ამ ქვეყანაში. განათლება მიიღეს იმ პერიოდში, როდესაც უიშვიათესი იყო ამერიკაში განათლების მიღება.
ძალიან ისუათი ხო დღეს უკვე ამის აღარავის აღარ უკვე ეს ნაწილობრივი იმიტომ რომ ძალიან გახშირდა ეს ფაქტები უამრავი პროგრამა არსებობს სუბსიდირება არსებობს რაღაც პროექტები არსებობს უამრავი ორგანიზაცია რომელიც აფინანსებს კერძო თუ სახელმწიფო არ აქვს ამის მნიშვნელობა მაგრამ იმ პერიოდში 93 წელს მიიღე ამერიკაში განათლება წახვედი ამერიკაში და როგორ წავედე კიდე საკითხავი იმიტომ რომ ფული არ ქონდა ის წავედი რა რეალურად მთელი 6 თვე ოდესე ჩამომვიდა მკვე მოწვევა და ერთადერთი უნდა მეშოვნა ფული აქვს $100 რომ ამერიკაში გაფრენილიყავი და მაშინ მოსკოვში და ჩასულიყავი თო მოსკოვიდან იყო ფრენა სხვაგან არ იყო ფრენა თან ვიზა უნდა მეყვა ასე მოსკოვში 93 წელს 93 წელია დასაწყისი და აქ ინგრევა ქვეყანა და დაანგრეული იყო რა საქართველოს უკვე ანუ ომის უბედურება ახალი დაკარგული აფხაზეთი აქ საზრდო ხდებოდა საერთოდ და დედაჩემმა დააგირავა ყველაფერი და ფული ვერ ვიშოვე, ვერ შევაგროვეთ მაინც $600, აი, რომ ბილეთი მეყიდა. Ну, მე კიდე რაღაც დაგვეხარა ჩვენ ნაცეობა, მეზობლები და მოვაგროვე ეს თანხა და ჩავფრინდი მოსკოვში და მივედი ამერიკის საელჩოში და ვიზა ავიღე. და არ დამავწყდება, არასოდეს, ესე იგი დღეს ხო რაღაც 12 საათია საშუალოდ თბილისიდან ამერიკამდე ფრენა რა, ანუ გაჩვენე საიდან წახვალ თავისი გადაჯდომებით. დე. მაშინ ვიფრინე 24 საათი. ესეგი რაღაც უზარმაზარი ილ 86 რუსული თვითონავი რომელიც საზღარი ხმა ქონდა დღესაც კი ჩამესმის იმის ხმა ქონდა მე მაგასაც ეძახი ფრენა ავტობუსს ზუსტად ეგეთი ამი იყო ფევით ავტობუსები მოყავდა რუსებს ატომგაც ავტობუსი რაც უნდათ ამერიკაში ალბათ როგორც მე გარიყვა საელჩოსთვის ჭირდებოდა თიქაურ საელჩოსთვის და ესე ვიფრინე 24 საათი ჩავფრინდი ნიუ-იორკში და ნიუ-იორკში დავჯექით ფრენის აეროპორტში ჯიბეში ქონდა ეს ცნობილი ფაქტია და ბევრმა იცით ჩემო მეგობარმა $17 ჩავედი ნიუ-იორკში, რომელიც არ ყოფილიყავი რომ ჩასულიყავი ჰარტფორდში, ნუ ჰარტფორდში ჩასვლაში და $25 მაშინ ავტობუსით. Ну იქ მთელი ისტორია და გადახვდა თავზე, დაწყებული იმით, რომ 2-3 ღამე, 2 ღამე მეძინა აეროპორტში, სანამ ფულს ვისესხებდი რუსი-ებრაელისაგან, იქ ვინც იყო მომუშავე, და ეს კაცი მე ამას 100-ჯერ მეტი დაუბრუნდა უკან, მოგონი ეს 10 წლის შემდეგ. და ისე ჩავედი ჰარტფორდში. ერთი კარგი მას გეტყვი, როდესაც დავიწყე სწავლა და 6 თვეში ჩაობარი TOEFL-ი და გუშინდელი გვახსოვს 6 და 2 მივიღე მაშინ paper based ის იყო. დირექტორს არ ეჯერა, ეს ძალიან მაგარი ადამიანი იყო, ეს ადამიანი დღესაც არ ამოდის ვალებიდან, მისის კვინტინი, კვებეკელი იმშოდ მოლაპარაკე ადამიანი იყო. არ დაეჯერა, ეს არ არის, არ იქნება. ვერ გააკეთებდი 6 თვეში ამას შანსი არ აქვს. და დამაჭერეს თავიდან, რომ შემოწმებინათ. Ну физикура შეუძლებელია. ხო, ანუ გამორჩეულ არ ეტევო დროში. და დამაწერეს თავიდან. და თავიდან კიდე უფრო მაღალი მივიღე. 67 თუ რა, 67 ვარ რაღაც ეგრე და აწია ორივე ხელი. აი, ნუ ეგეთიო, მე 30 წელი აქ მუშაობდი და არ შეგვეძრიაო. ეხლა იმას არ ამიტომ არ მომხრო, მე ვარ მაგარი. არა, იმიტომ ძალიან დიდი მოწოდის ხოდა, რომ იქ დარჩენილიყავი. ხოლო შორის მაშინ ძალიან ცოტა ქართველიყო ამერიკაში, თვითონ დაიწვიდი ყველას. და აღნიშნე რომ ძალიან ისე და უმეტესობა ამ სულ რაღაც 20 ქართველი იყო შეიძლება მაქსიმუმ აქედან შეიძლება დარჩა 2 ან 3 დარჩა ვერ გაუძლო და დაბუდა უკან იმიტომ რომ ურთულესია როცა თან უფლოს მიდი ხარ ამერიკაში ურთულესია იყო და არის იქ გაძლება და იქ იმდენი რამე გადახდა მე თავს ალბათ თელი ცხოვრება ძალიან საინტერესო ისტორიას ვისმენე ხა ეს ვიყო მადლობას თუ ახლა ვიცი რა ამერიკა მომცა ყველაფერი და აი მაგაზე მინდა კითხვა უცილო ამერიკა მომცა ყველაფერი და ამერიკა რო არ ყოფილიყო ალბათ ჩემი ცხოვრება დღეს ასეც არ იქნებოდა 90-იან წლებში როდესაც უამრავი მენტალური გამოწვევა იყო ყოფში თავი და ანუ სამოქალაქო საზოგადოება ხაც ეხლა ძლივსილი გამს ფეხს მაშინ საერთოდ არ არსებობდა დემოკრატიული ინსტიტუტები პრაქტიკულად არისო ქვეყანაში ძიმესი ა დემოკრატიაზე ალაპარაკი ავტომატია ხალხი ძიძა ხუჭაში ძიმესი ვითარება რაღაც არსებობდა არანაირი უწყება სადაც ჩვენ უბრალოდ ელემენტარულად გააკრიტიკებდით თუნდაც კანონს აი საკონსტიტუციოს ასამართლო არსებობდა ყოფში თავი და მიდიხარ ასე ვთქვათ ოცნების ქვეყანაში სადაც თავისუფლების პიკია და სადაც ელემენტარულად ყველაფერს თავი დავნო და შეიძლება განიცადოს მენტალური რევოლუცია 96 წელია 94 ან 16 წელს და მახსოვს ახლა ბილ კლინტონის მივეცი ხმა ეს არც მოქალაქე ვიყავი და არც არავინ ბოლ იმით რა ქვია ისე იყო მაშინ ნდობაზე დამყარებული ყველაფერი ამერიკაში ახლა არ არის დღეს ეგრე და ვერ გააკეთებ ამას როგორც მოინდომ მაგრამ მაშინ ეგრე იყო და დავრეგისტრირდი დემოკრატად
არჩევნებში და წავიდა მეკრიტოს მიეცი ხმა, რომელიც არც მოქალაქე იყო და არაფერი. სოციოლოგიური ერთი ქართველი ძველი პასპორტი ჰქონდა საბჭოთა კავშირის ჩარტყული შეგ სტამპი ისა რომ ისე რა ქვია citizen of Georgia საქართველოს მოქალაქე და მორჩა. შეიძლება ძალიან ტრივიალურია ხა ეს კითხვა, მაგრამ გაქვს განათლება ძირითადად ფუნდამენტურად მიღებული ამერიკაში. თანაც კიდე ერთხელ გამეორდები იმ პერიოდში, როდესაც ძალიან იშვიათი იყო და ძალიან პოპულარული იყო თითებზე იყო ჩამოსათვლელი ადამიანები, რომელიც სწავლობდნენ ამერიკაში და თემა საქართველოს მიცოდა ამის შესახებ, ეს იყო რაღაც ფენომენალური მოვლენა. და შესაბამისად საგამათლებლო სისტემა, მაგათ ჩემი დიშვილი სწავლობს როჩესტერში და ძალიან შეიძლება მასთან მაქვს დიალოგი და პარალელს ავერს ხოლმე ქართულ განათლებას. მიუხედავად იმისა, რომ ის უკვე მე-10 მე-11 კლასში აღარ სწავლობდა საქართველოში, წასული იყო და აი ამ გამოცდილებას, იმ წლებს, რომელიც იმ საოცარ მეტამორფოზას, რომელიც შეიძლება პოსტსაბჭოთა ქვეყნიდან წასულ სტუდენტს მიიღო ამერიკაში. ცდილობ დღემდე რომ ეს რეალობა შემოიტანო, თან ხელგეწიფება ხარ კავკასიის უნივერსიტეტის პრეზიდენტი. შეიძლება ძალიან ბანალური კითხვა, მაგრამ ეს არის რაც გამოძრავებს შენს გარემოში, გარემოში სადაც შენ ხარ პრეზიდენტი. კი, იმიტომ რომ ეხა მოდი ესე ვუყოთ. მე როდესაც საბუნი საქართველოსში და დავგინდი 98 წლის ბოლოსკენ სადღაც. ჩამოვიდი და ვიყავი, განათლებას მაშინ არ ვიყავი, ასე ვთქვათ, დაინტერესებული. ჩამოვიდი და ვიყავი ერთ-ერთი ამერიკული კომპანიის წარმომადგენლის კავკასიაში და ოფისი ჰქონდა თბილისში. ოდნავ მოგვიანებით მიხვედი აზრზე, რომ განათლება არის ყველაფერი. კი, იმიტომ რომ ეხა გეცი რა თქმა უნდა. ოდესაც აქ ვიყავი ხო, მაშინ ისე მოხდა რომ დაქორწინდი და უკვე არ მომინდა ამერიკაში დაბრუნება უკან და ერთ წლიანი ის ჰქონდა მხოლოდ აქ ასაიმენტი, ანუ დავალება. რომ დაწასული ყავი უკან ნიუ-იორკში და მე იქიდან კიდე საბას ხან გამიშვიდნენ და კირო არა, რადგან უკვე ასე ცოლი მოიყანე, მინდოდა დაფუძნებული ყავი ჩემ ქვეყანაში და აღენარი ხიბლი არ ქონდა ამერიკაში დარჩენილი, მიუხედავად ისა ყველაფერი იქ ქონდა. ყოველთვის ფიქრობდი რომ უნდა ყოფილიყავი ამ ქვეყანაში, ყოველთვის, ყველა იტავდი ჩემ ცხოვრების და დაიწყე სამსახური ძებნა. და შემთხვევით მე და ჩემი მეუღლე ვიჯექით მარშუტკაში, რომელშიც მუხიან ცხოვრობდი. და კითხულობ ასეთ განცხადებას, რომ კავკასიის ბიზნესის სკოლა ეძებს დეკანს. რომელსაც უნდა ქონდეს დამთავრებული ამერიკაში განათლება, არ არის აუცილებელი PhD ქონდეს, მაგისტრი შეიძლება იყოს და რა თქმა უნდა შესაბამისად ეცნობოდა ინგლისური და ინგლისური, ასე ვთქვათ, ელფერი ექნებოდა რა ამერიკული. ეს იყო ამერიკელების პროექტი, რომელიც ამერიკელებმა დააფინანსეს სამ ქართულ უნივერსიტეტთან ერთად და რატომღაც პირველი ორი წელი ვერ იმუშავა და ეძებდნენ ახალ დეკანს. კავეთი გასაუბრებაზე აბსოლუტურად მოკიდე, იმიტომ მაშინ პირველი იყო ზუსტად რომ უნდა ვარი თქვი ამერიკელებზე და ჩები და აქ უნდა მოვიკიდო ფეხი. წავედი გასაუბრებაზე, სადაც იჯდა 9 ადამიანი, აქედან 3 რექტორი, მაშინ ბატონი როელ მეტრეველი, რამაზ ხუროზე, ბატონი რამაზი, კიდე მესამე უნივერსიტეტის რექტორი, ამერიკის საელჩო, რაზის ფონდი, ამერიკიდან ჩამოსული პროექტის ხელმძღვანელი. და ისე მოხდა, რომ 12 კანდიდატი ვიყავით, თუ არ ვცდები და აქედან თითქმის ყველას ჰქონდა წოდება ჩემს გარდა. მე ვიყავი ყველაზე ახალგაზრდა 30 წლის მაშინ ხარისხზე ლაპარაკი და წოდებაზე მათ შორის. და მქონდა ყოველდღე მაგისტრის ხარისხი და მეტი არ აქვს. აჰა. და თუმცა ყველა ამ პროფესორები, ცნობილი პროფესორები იყვნენ მონაწილეობას და ერთი აკადემიკოსი იყო თუ არ ვცდები, თქვენს უარი და მოდი ამ ახალგაზრდა კაცს მივცეთ საშუალება რომ ეს გააკეთოსო და აი ესე აბსოლუტურად უცნობი გარემოში, აბსოლუტურად უცნობი ხალხში 2000 წლის მაისში დავინიშნე კავკასიის ბიზნეს სკოლის დეკანად. და ეხლა ხდებოდა სკოლაში მივედი იქ. მაშინ გპ-ის შენობაში იყო ეს სკოლა. ფაქტობრივად არაფერი არ არსებობდა, ზუსტად. არც ნორმალური ავტორები, არც მერხები, არც კომპიუტერი, არც არაფერი, არც ხალხი არ იყო რეალურად რა. უბრალოდ ფული იყო დახარჯული და გაკეთებული ფაქტობრივად არაფერი არ იყო. ყველაფერი ჩემი მოვიტანეს სახლიდან. მერხიც, კამიც, რა ვიცი, კომპიუტერიც, ყველაფერი ის მოტანე შემედოდა. დავიწყე მე და ჩემმა მეგობრებმა სოფელ ქალაქ სიარული და ახსნა იმისთვის ქართველებისთვის თუ რა იყო კარგი განათლება და ამ შემთხვევაში ამერიკული განათლება. ეს პროექტი ხო თავიდან ჯორჯის სახელმწიფო უნივერსიტეტის თან ერთად დაარსებული იყო და ანუ ყველაფერი იყო ამერიკული რეალურად. თუმცა ამას უნდა განხორციელება და აქ პატიოსანი განხორციელებელი საქართველოში რა. დიახ. ყველაფერი მოვიარეთ, ყველა ქალაქი მოვიარეთ ლამის, მთელი საქართველო
და შევაგროვეთ პირველი ნაკადი ბავშვებისა, რომელიც დღეს აბსოლუტურად ყველა წარმატებულია და ყველა ძილ თანამდებობა აქვს არა მარტო ამ ქვეყანაში. და დაიწყეთ კავკასიის ბიზნეს სკოლის რეალურად ფუნქციონირება რა. ეს ჩვენ ყველაფერი დაიწყეთ, მაშინ ქონდა 30000 სტუდენტი. დღეს კავკასიის უნივერსიტეტში სწავლობს 6000 სტუდენტი. და ეს ყველაფერი გავაკეთეთ 20 მანძილს. ისე გავაკეთეთ თან, რომ დღეს უნივერსიტეტი არის არა მარტო ჩვენთან საქართველოს ცნობილი და ცნობადი, არამედ თელს სოფლიოში მე ასე ვიტყოდი და ამასატო გამოფასე შეიძლება მოგერმეთ გითხრა, როდესაც გახვდი სოფლიო უნივერსიტეტთა ასოციაციების პრეზიდენტების და როგორ გახდა საქართველოს და უნივერსიტეტის ცნობილი, მაგრამ დღეს მართლაც ავართ ერთ-ერთი საუკეთესო არა მარტო ამ ქვეყანაში, არამედ თელს რეგიონში და მე ვიტყოდი აღმოსავლეთ ევროპაშიც. იმიტომ რომ აქ სწავლობს დღეს ძალიან ბევრი უცხოელი ევროპელი და არა მარტო აზიელი. ევროპაში ლაპარაკია გერმანელებზე, ფრანგებზე, პოლონელებზე, ესტონელებზე, ბულგარელებზე, რუსებზე და რა თქმა უნდა მეზობლებიც სწავლობენ. ანუ თქმა იმისა, რომ განათლება ატრიალებს ყველაფერს, არის აბსოლუტურად მისაღები ჩვენთვის ქართველებში, რომ განათლების გარშე ჩვენ წინ ვერ წავალთ. ერთ-ერთი ფერში ვერ წავალთ. გამორიცხულია ქვეყანა დადგეს ფეხზე, თუ განათლებაში ბევრი ფული არ ჩავდებით, თუ განათლება წინ არ წავოციეთ, თუ განათლებას თავარ პრიორიტეტი არ დაუთვლით საქართველოს თავრობას. ახლა ხშირად გაგხვდება სტუდენტებთან კომუნიკაცია და ერთგვარად თუ ხარ მათთვის მოტივაცია იმ თვალსაზრისით, რომ კონდეთ საშუალება დააკვირდნენ ჩენი წარმატების ფორმულას. ძალიან ახლოს ავარ, უნდა ახლოს ავარ, რომ ხანდახან საყადურებე, რომ რატო როგორ შეიძლება რექტორია შეახლოს იყოს სტუდენტებთან. ჩემ დროს მაგალითად ჩვენ ცნობს ეგრე იქნება და დაწუნებული ვარ, რომ რექტორის დანახვაც კი გვეშინოდა და კედელზე ვეკრებოდით რა, იმდენად გვეშინოდა, მაგრამ ეხლა პერიქით არის, ეხლა ჩვენ გვეშინია სტუდენტების ზალდად, ესე გამოვიდა რა ამ პერიოდში, მაგრამ არა, დანახვას ავარ, დანერგულად ავარ. მეცაც გეტყვი, მე მაგ ესეთი რეჟიმი, ფაშოს ეს რეჟიმი, ასე ვთქვათ, ეს ფორმატი საფრანგეთში დავინახე და ნახე და ძალიან მომეწონა და გამოვიტარე ჩვენთან საქართველოში. თვეში ერთხელ ხვდები დილის მე პატიჟებს სტუდენტებს ყველას, ვისაც შვილი იქნება, მოვიდეს. მე ჩვენ თერთა დალიოს ყავა, უფასოდ რა თქმა უნდა და რას ნებისმიერ თემაზე ვსაუბრობ. თემა არა შეზღუდული, დაწყებული, შეყარებულები, დამთავრებული პირადი პრობლემებით, ნებისმიერ თემაზე შემდეგ ამელაპარაკოთ. ა და არა მარტო მათ. იგივე ფორმატი მაქვს თანამშრომლებისთვის და იგივე ფორმატი მაქვს ჩემი ლექტორებისთვის. ანუ ვისაც რაზე უნდა თვეში ერთი დღე აბსოლუტურად არფორმალურ გარემოში ყავასთან ერთად ლაპარაკობთ ყველაფერზე. ამის გარდა კიდე მილიონი ფორმატი არის, მას ერთად დავდივარ ექსკურსიაზე, მას ერთად დავდივარ მათთან დავდივარ უცხოეთში, რა ვიცი, კინოთეატრებში, მუზეუმებში, რა ყველგან, ანუ მართი ცხოვრებით ცხოვრობ. და იცი რატო? თუ არ გაიგებს სტუდენტი როგორ არის? დე და რა უჭირს და მას რა ულხის? მე სოციო ექნები კარგი რექტორი. კარგი, გეთახმები აბსოლუტურად. ინფორმირება არის მნიშვნელოვანი. ინფორმირება არის მნიშვნელოვანი. თუმცა უშუალოდური გამოცდების დროს ერთადერთი უნივერსიტეტი იყო, მგონი, ვინც მოხსნა დისტანცია და მოითხოვა, რომ გამოცდები ჩატარდეს ადგილს. ესე იგი, აქილევსის ქუზა დამაჭირე, მაგრამ მაინც გეტყვი, ახლა მაგას თავის მაგარიან მაგ და ბარნობა ამ შეკითხვა. რა თქმა უნდა, ვისაუბროთ ამაზეც. საკმაოდ ისეთი კრიტიკაც კი მოყვა ამას. მეც კი გამიჩნდა კითხვა, მე უბრალოდ მაგალითად ჩემს მეგობარს გიორგი ზოიძის, რომელიც არის თქვენი სტუდენტი, ზღაზე გამარჯვებული წევრი აკათონის, კითხე კიდეც რომ მეთქე რატო, მაგრამ მაინტერესებს, ძალიან საინტერესო იქნება შენი პასუხი ამ საკითხზე. ძალიან დიდ მადლობა ამ კითხვის, რომ ძალიან ბევრი მეკითხებოდა და კიდე დღესაც ვიმეორებ რა. ჩვენი თავი ცნობილი ხო? ვარ ცნობილი იმით, რომ მაქსიმალურად ვცდილობ თუ ძალიან მაღალი ხარისხის განათლება მიცეთ ჩემს სტუდენტებს, ხო? ეს იყო ხარისხზე ორიენტირებული ნაბიჯი. აბსოლუტურად, მეტი არაფერი არ ყვა ისა გაკეთებული. არა, ეს აპრიორი, თავისთავად. იცი რა, ოდესაც დავინახეთ, რომ ონლაინ განათლება კარგია, მაგრამ არა ისეთი, როგორც დავუშვათ იქნებოდა ოფლაინი, ანუ face to face, ანუ უნივერსიტეტში განათლება. როდესაც დავინახეთ, რომ სტუდენტები იკერთვებოდნენ ზოგი აბაზანიდან, ზოგი კაფეტერიიდან, ზოგი საწოლიდან, ნებისმიერ სიტუაციიდან, შევღონდით. აუძალეთ, რომ ესეთი რამე არ მოხდარიყო და ყველას დაუთქვით, რომ იცი რა, მორჩა, ესეთი რამე არ შეიძლება
და ვინც არ ჩაერთვებით ნორმალურ სიტუაციიდან ლექციაზე ვერ დაესწრებით ონლაინსაც კი. მაგრამ მაინც არ იმუშავა. რაღაცა ნაწილი კი მობრუნდა ჩვენთან, მაგრამ რაღაც ნაწილი მაინც ავტობუსთან ერთვებოდა და კაფე ბარიდან და კიდე რა ვიცი მილიონ სადაც. Ну ადამიანი ხო იყენებს ამ საშუალებას, ანუ ვერაგული ამბავია. Вообще თქვით, თუ ჩვენ გვინდა რომ გავზომოთ მათი ცოდნა, სავალდებული იქნება მათი აქ მოსვლა. ორი რაღაც გავიგოთ რა მათ რა ისწავლის ამ. ესე იგი ამას საფუძვლად ედო პირდაპირ ლაივში შემოსვლის არასერიოზული კომპონენტები, რომელიც განაპირობებს შემო. არა მარტო და უბრალოდ გაზომა თუ როგორ წავალოდენ ისინი სახში გასაგებია. გასაგებია. ეს ერთი. ანუ ამას უძღოდა წინასწარ გავფრთხილებ. რა თქმა უნდა. და ეხლა და იცოდნენ მათ რომ იქნებოდა ეს ყველა ვარიანტი. ეხლა მეორე, ჯანმრთელობა და გამოსები, ხო? რა თქმა უნდა. მოერთო დაგვიფაროს ჩვენთვის თავი მე ჯანმრთელობა არის მათ. ბუნებრივია. ყველანაირი იმის გარეშე. აი, ამაზე კომპრომისი არ იქნება. შეიძლება დამიჯერე მაქსიმალურად შეგვიძლია შენ ჩვენ ნახო, მაქსიმალურად გაკეთებულიყო ყველაფერი. რომ არაფერი აქედან არ წაიყოთ მათ სახში. დიახ. მაქსიმალურად, ანუ იმაზე მეტი ვის რასაც დღეს მთავრობა ეთხოვს. ორჯერ შევამოწმებინეთ შრომის ინსპექციას ეს ტერიტორიები და გადაამოწმოს და ორჯერ მოგწეს უმაღლესი დასმა, რომ არაფერი აქ დარღული არ არის. მეცაც გეტყვი. იმდენად არ უნდათ ბევრს, ბევრს არა, მე ცუდი ნათქვამია. რაღაც ნაწილს უნდათ რომ აქ ჩატარებულიყო, რომ გაზრომა უნდათ ეს წყალებში, ადგილად, რომ ყველაფერი იკადრეს. ჩასაფერებულები იყვნენ ტელევიზიები, რომ რაღაც ისევ დაეჭიათ. მაგრამ არა, უბრალოდ ამაში ვარ, მაგრამ რომ როცა მართალი ხარ, ყველაფერი შეიძლება გააკეთო, ისე როგორც ფიქრობ, რომ მართალი ხარ. სიმართლე ყველაზე მაგარი პროდუქტია. ამიტომ ეს გამოსები, ის ვინც ყველას მეტად მეც ყიროდა მაშინ. პირველი ის მოვიდა მან დაწერა უნივერსიტეტში ისა რა ქვია გამოსვლა. დამიჯერე რა, ვინც გამოდიოდა და აპოტესებდა ამას, ხო? პირველები ისინი მოვიდნენ და ის მათ დაწერეს. იქ მე რაღაც შეიქმნა 3000 ხელმოწერიანი პეტიციები და რაღაცები. იმ 3000 კაციდან 2000 კაცზე მეტი არ იყო ჩვენ სტუდენტი. იყო საერთოდ გაიდან ხალხი და რამდენჯერმე მეორდებოდა ერთადგეს. ანუ ეს იყო ყველაფერი მის გაკეთებული რომ გაძრომილებში გაძრომილიყვნენ ამ ჩვენს საკმაოდ რთულ გამოცდებს, რომელიც არ არის ადვილი. ვიმეორებ, ჩემთვის წინასწარ იყო მოსალოდნელი შეძან, მაგალითად მე ვიცი რომ შენ ყავს მარკეტინგში PR-ში ადამიანები. ის რაღაცები ალბათ მაინც ვერ გავთვალე ბოლომდე და რაღაცა შეცდომა დაუშვი. და რაღაც კომუნიკაციის ჩავარდა მქონდა. ამას ვაღიარებ და დასამალი არ პარა. აბა შევთანხმდეთ რომ ნებისმიერ შემთხვევაში ამას მოყვებოდა უარყოფითი გამოხმაურება. კი, თავსაკეთ. ეგ ვიცოდით. ეგ ამაზე მზადდი. ამაზე მოგსაუბრებ. ის სხვა რაღაც შეიძლება გაკეთებულიყო ისეთი რომელიც ნაკლებ ხმაურს გამოიწოდა. მეტი კომუნიკაცია მე როგორ მაგდეს ვერ გათვლი. ეგ ესეთი დინებაა მოვლენების რომ ფაქტია რომ თუ ანუ კრიზისების მართვაში მოიყვეწლეთ. იყავით მზად. იყავით მზად. თუმცა მზად ვიყავით, მაგრამ მაინც არ გამოგვიდა ისე როგორც უნდა გამოგვშლოდა კომუნიკაცია სტუდენტებთან. იმიტომ ჩვენთვის თავარია სტუდენტის ჯანმრთელობა, წერტილი ამაზე 2000-ზე არ არსებობს, მაგრამ ასევე თავარი არის ჩვენი ხარესხი. ასე ჩვენ გავართ დღეს აი ამ ხელ უნივერსიტეტი. ძალიან მაგას ვცდილობთ რომ ეს ორი ისე დაბალანსდეს რომ ერთმანეთს ხელი არ შეუშალოს. ძალიან რთულია სანამ ჩაწერას დავიწყებდით მე კითხე კიდეც რომ არის თუ არა რაღაც ტიპის ლექციები რომელიც ტარდება ადგილზე. რეალობა რომელიც შეუძლებელია მოხდეს ადაპტირება, იდენტიფიცირება მისი დისტანციურ რეჟიმში. აი ახლა როგორ ამას ჩვენ ვასწავლეთ ხო? მედი სკოლა ვასწავლეთ, იგივე რასაც ჩვენ ვაკეთებთ. როგორ კიდე გააკეთოთ? თუ ამას დისტანციაზე ვერ გააკეთებ უბრალოდ. ისე როგორც აქტივიტორები სწავლობენ ახლა ქვევით, როგორ ძალიან რთულია COVID პანდემიის ეპოქაში ისაუბრო ლაბორატორიებზე, ისაუბრო სიახლეებზე და თუნდაც ლაბორატორიებზე რომელიც აუცილებლად მოითხოვს სტუდენტების ადგილზე ყოფნას, მე ვიცი სამედიცინო ფაკულტეტში დაამატეთ. კი. ეგ არქიტექტურა მაგალითად. არქიტექტურა. ხატვა როგორ დაასწავლო? შეიძლება ასწავლო ონლაინ, მაგრამ ის ხო არ იქნება როგორც შეიძლება face to face იყოს, ხო? ანუ ბიზნეს სკოლა კავკასიის უნივერსიტეტის ფართობდება უფრო. კავკასიის უნივერსიტეტი დაიწყო ბიზნეს სკოლით, როგორც უკვე თქვით და დღეს გვაქვს 10 ფაკულტეტი, 10 სკოლა. ხო არის სარისკო, მაგალითად, მაგალითად, როდესაც გავიგე, როდესაც ვიყავი თქვენთან სტუმრად და მე რიმ დამოთვალიერებინა შესანიშნავ ინფრასტრუქტურა თქვენ. რაღაც ისეთი მქონდა, როდესაც ნახე რომ მედიცინაც კი შემოვიდა უკვე თქვენ სფეროში. მიუხედავად იმისა, რომ დღეს საქართველოში მართლა ძალიან ბევრი კლინიკებია, სადაც შეიძლება რომ ადამიანს გარკვეული ხელშეკრულების ფონზე ალბათ ადამიანს მიიღოს პრაქტიკა, მაგრამ ასეთი გამოწვევებს რამდენად მარტივად ღებულობ კახა, ანუ რამდენად ხედავ ამაში რისკს მაგალითად. ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. მოდი ასე გეტყვი, მე პირდაპირ და ხეთქვა და ალბათ იმედია გავუშვით თავს არ ამოჭით. რა თქმა უნდა არ ამოჭით. მე აფეს ავჭი. ორ თავრობას მინდა დიდი მადლობა გადავხადო. ეს არის პირველი თბილისის თავრობა, რომელმაც შანსი მომცა და საშუალება პირდაპირ ვიტყვი ამასაც ჩემს მეგობარს კახა კალაძეს, რომელმაც
საშუალება მოგცა იმისთვის, რომ ქალაქ თბილისში ჩვენთან ახლოს გვეყიდა საკმაოდ დიდი ტერიტორია, სადაც ვაშენებთ ულტრათანამედროვე ინფრასტრუქტურას, იქნება ჰოსპიტალი და იქნება ეს იქნება თქვენი ჰოსპიტალი. ჩვენი უნივერსიტეტის საუნივერსიტეტო ჰოსპიტალი იქნება და იქნება სამედიცინო ფაკულტეტისთვის განკუთვნილი შესაბამისი ინფრასტრუქტურა და იქნება ასევე საერთო საცხოვრებელი, ეგრეთ წოდებული დორმიტორი სტუდენტებისთვის. Да, ორწლიანი ჩვენი ეს შრომა დაგვიგვინდა წარმატებით და დღეს უნივერსიტეტი ამ ტერიტორიაზე ყოფილობს. Да, იქ ძალიან მალე აღშენდება ეს ტერიტორია, ამ ტერიტორიაზე ეს ყველა. ესე იგი, მაინც ლოგიკური კითხვა გამიჩნდება. Амис, митро, როდესაც ნახე ლაბორატორია პირველი კითხვა რაც დავსი რომ მეთქი ამდენად იქნება უფრო ეფექტური სწავლების პროცესი, ესე იგი აკეთებთ ჰოსპიტალს. რა თქმა უნდა, მაგის გარშე რომ შეგახლება, მე ვარ წარმომდგენია როგორ უნდა იყოს. ეს პროექტი რომელიც ბათუმში ხორციელდება დღეს და 28-ში უკვე უნდა იყოს ჩაბარებული და უკვე 23-ში უკვე ვიწყებთ იქ სწავლას, მე გაძლევთ გარანტიას, რომ იქნება მთელს რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ინფრასტრუქტურა. მე რაც ნახე ძალიან მომეწონა. ეგეთებული სკოლის, ანუ სამეცნიერო სკოლის და რა თქმა უნდა საუნივერსიტეტო კემპუსი. რომელიც იქნება ყველაზე მაღალი დონის ინფრასტრუქტურა ბათუმში, რაც საქართველოში არსებობს. და საინტერესო, მე მგონი პირველი ფილიალი თბილისის შემდეგ იქნება ბათუმში. კი, ბათუმში დღესაც გვაქვს რაღაც პატარა მონაკვეთი. ვიცი ბათუმში რომ გაქვთ, მაგრამ ამდენი სკოლა არის სულ ტურიზმის, ეკონომიკისა და ამის, რა ქვია, სამართლის. თუმცა აქ უკვე სრული სპექტრი იქნება ბათუმში. იქნება ასევე რაც თავარია ბათუმლებისთვის და აჭარელებისთვის და მთლიანად დასავლეთ საქართველოსთვის საზღვაო სკოლაც. რომელიც კონკურენციას გაუტოს უკვე ადგილზეამ ყოფ საზღვაო სკოლებს და მე ჩემი ამოცანა რომ იყოს ევროპაში ერთ-ერთი ძალიან ძლიერი საზღვაო სკოლა ქალაქ ბათუმში. ნუ გვიპი არის რამდენიმე მართა ანდრია საზღვაო აკადემია სახელმწიფო საზღვაო უნივერსიტეტი არის კიდე იქ მე მესამე 3-4 არის თვალს მაგრამ იქნება მეხუთე რომელიც იქნება კონკურენტურიანი და იქნება ჩვენ გაგებით ყველაზე მაგარი. აჩ ახება მუდმივად დინამიკაში სიახლეების შემოტანას, სიახლეების დანერგვას. მთელი სირთულე და გამოწვევა მდგომარეობს იმაში, აი ნებისმიერი მიმართულებით, აი მაგალითად უნდა ხარ მარკეტინგში, შენ მუდამ უნდა იყო ტემპში, მუდამ უნდა იყო ძიებაში და მუდამ უნდა პასუხობდე გამოწვევებს, იმიტომ სწრაფად მიუხედავთ იმისა, ერთგვარი სტაგნაცია მთელ მსოფლიოში COVID-19-ის შემოტევის ფონზე, განვითარება არ ჩერდება და განსაკუთრებით საგანმანათლებლო სისტემაში მუდმივი ახალი სიახლეები, თუნდაც რო ავიღოთ საქართველოს რომელიც 90-იანი წლებიდან რაღაც იღებს ართავეს სიახლეებისას, როდესაც დავიწყეთ ნელ-ნელა გამოსვლა ამ პოსაბჭოთა მენტალობიდან რაღაც რაღაცები და დღემდე ბოლომდე არ არის ფორმირებული, ხო, აი რაღაცა სირთულეები გვაქვს, უამრავი გამოწვევები გვაქვს, უამრავი კითხვების მის საგანმანათლებლო სისტემაზე, რაღაც საგნებზე რომელიც შემოწმ უნივერსიტეტში ხარ რექტორი 2000 წლიდან დღემდე უამრავი სიახლეების და გამოწვევების წინაშე დგახარ. ვიცი რა ზუია, ჩვენ ვიყავთ პირველები, ვინც საქართველოს შემოიტანა კურიკულუმი, ვინც საქართველოს შემოიტანა ესე რა ქვია, ახალი სისტემა გამოცდების ჩატარების, ვინც საქართველოს შემოიტანა სილაბუსი, ვინც საქართველოს შემოიტანა საერთოდ ყველაფერი, რაც ამერიკაში იყო და ჯერ აქ არ იყო შემოსული. ჩვენ დავიწყეთ ეს ყველაფერი. ხალხი გაგებაში არ იყო საერთოდ რა იყო სილაბუსი. და რა იყო კურიკულუმი და რა იყო დაუშვათ ABCD და ასე შემდეგ. არ იყო და 2000 წელია. გამოგდენია რა იყო მაშინ. ამირი არაფერი არ იყო ამ ქვეყანაში. ერთ-ერთი არსებობდა მაშინ ძალიან მაგარი სასწავლებელი ESM, რომელიც დღესაც არსებობს ღია უნივერსიტეტის სახელით, მაგრამ ისინს ძველ ყაიდაზე იყო ისინს მათაც არ იყოდნენ თუ რა იყო ახალი სისტემები განათლებაში. Ну მიზეზთა გამო ეხლა ну შეგმოვშ არ შევალ. ამიტომ ყველაფერს ახალი ინიციატორები ჩვენ ვიყავთ. და არასოდეს არ გავჩერებული ვარ ეს ადგილზე. სულ მუდმივად ვეძებ ახალ რაღაცას და ძალიან მალე ასევე კავკასიის უნივერსიტეტს ნახავთ ქვეყნის გარეთ. და ნახავთ ძალიან დიდი მასშტაბებით. ნახავთ მეზობელ მასში ქვეყნებში და არა მარტო მეზობელ ქვეყნებში, ნახავთ ფროშორსაც. ამიტომ ყველაფერს გუთბად გისურვებ წარმატებებს და მე ჩემს მეგობართან ხშირად ამბობ დროს გაგულ პროექტისგან გამომდინარე კომუნიკაციაში მქონდა შემთხვევა 2-3 ჯერ დავისწარი რა დისტანციაზე ვიჯექი მეც, მაგრამ მოვისმინე თქვენი რექტორ მასწავლებლების ლექციები დისტანციაზე და მართლა გითხრათ ძალიან შთაბეჭდილება მოახდინა და ფიქრობდი მე რომ რა მაგარია ახალი თაობა რომ აი ეს ამ გარემოში არის, იმიტომ რომ ლექციები რომელიც აბსოლუტურად ეყრდნობა ანალიზს. ანუ ეს ანალიზი ხო არ არსებობს. ანალიტიკა არ არსებობს. რა დაგავიწყეთ, ჩვენ ვიყავთ პირველები, ვინც 2 დღეში გადავიწყეთ და დავიწყეთ ონლაინ სწავლება გასული ამ წლის მარტში და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მიახლოებული იყოს
რეალურ სწავლებასთან. ანუ ლექტორები ბოლომდე იხარჯებიან. აი ბოლომდე და ამას და მესაუბრო აკადემიურ ხალხზე, ანუ ადამიანებზე, რომლებიც თქვენთან მუშაობენ. Რა პრინციპი არის? ზოგადად გუნზე მინდა რომ მესაუბრო. ზუია, საკმაოდ რთული არის რომ მოხდეთ ძირითად უნივერსიტეტში. რადგან ძალიან ბევრი მოთხოვნა გვაქვს, ძალიან კაცრი მოთხოვნებია, რომ გახდე კავკასიის უნივერსიტეტის სრული პროფესორი, ან პროფესორი, ან ასისტენტი პროფესორი. მთელი 18 გვერდიანი ის არის, რა ქვია, კონტრაქტი, სადაც ყველაფერი გაწერილია მინიმალურად, აბსოლუტურად ყველა დეტალი გაწერილია, თუ რას უნდა გაკვირდე. Да, гунди არის ჩემზე ასაკოვანი, მგონი არ არის უნივერსიტეტში, ყველაზე ასაკოვანი მე ვარ. Гунди არის აბსოლუტურად ახალგაზრდებული და სულ ყოველთვის ესე იყო, მაგრამ ეხლა მით უმეტეს, რადგან ჩვენთვის სიახლეები, ჩვენთვის ეს ახალი ძალა, რომელიც აქვს დღეს უნივერსიტეტს და სულ ახალგაზრდა პროფესორები ასწავლიან თითქმის უმეტესობა უნივერსიტეტში, არის მთავარი ამოსავალი, რომ წინ წავიდე და ის ცოდნა, რაც დაგვდო დასავლეთში, ჩამოვიტანო და პირველები ჩვენ მივცეთ არა მარტო ქართველებს ფილიში. იცით რომ დღეს აქ ასწავლოს 26 ქვეყნიდან ხალხი და თითქმის მთელი სოფლიო სწავლობს უკვე ჩვენთან კავკასიის უნივერსიტეტში, მაგრამ არა მარტო რაღაც ერთი ქვეყნიდან ან ერთი რეგიონიდან, არა, აქ არიან ევროპელებიც, აქ არიან აფრიკელებიც, აქ არიან აზიელებიც, აქ არიან ამერიკელებიც, ანუ მთელი სოფლიო რეგიონი სწავლობს და ასევე მუშაობს ასთავარია. ანუ ძალიან დიდი და ფართო გაგებით მრავალეროვანი კოლექტივი არის ჩვენთან და ეგეც უნდა იყოს. ჩვენ თუ გვინდა, ჩვენ გვაქვს ამის რესურსი, რომ ქართველებმა განათლება გავიტანოთ, ანუ განათლების ექსპორტი მოახდინოთ და ამაში ფული ვიშოვოთ. ამის დიდი საშუალება გვაქვს და ამის დიდი შანსი არის. მოდი ასე ვთქვათ, დღეს რო საქართველოში 30000 უცხოელი სწავლობს, რომელიც ქართულად აბსოლუტურად ნორმალური არის, ქვეყანაში შემოვა საშუალო თვეში უცხოელი სტუდენტოებს და ეს ჩემი ნათქვამი არა, ეს არის კვლევა და ამ კვლევამ გვაძლევს ამ მონაცემებს, რომ 1000 დოლარამდე ტოვებს ერთ სტუდენტს თვეში საქართველოს უცხოელი. დიახ. ეხლა დღეს სწავლობს რაღაც 7-8000 კაცი უცხოელი მთელს ქვეყანაში. და ეს ციფრი შეიძლება გაიზარდოს 30000 ამდე. უპრობლემოდ. ანუ ეს გარკვეულ გამოთვლის სტატისტიკა გამოთვლის დაფრილია, ეს დათვალა მანდემას, ეს დათვალა. ან გაუძლებთ 30000 სტუდენტს. კი, ქვეყანა გავაცხადა და ბათუმშიც უცხოელი ბევრი სწავლობს, იგივეც გორში. ეს საზღვაო აკადემიის ჟამბრი უნივერსიტეტში სამორებად. ანუ ყველგან შეიძლება ეს გაკეთდეს. და ამას უდიდესი რესურსი შემოქმედება ქვეყანაში, რომელიც ისევ და ისევ განათლების სისტემაში დარჩება და ძალიან და ამარტო ჩვენ სისტემაში იმას ხომ მოსახურება ჭირდება, სასტუმრო ჭირდება, რესტორანი ჭირდება, აი ჩასმა ჭირდება, დახურვა ჭირდება, გავლა ჭირდება, ტრანსპორტი, არაფერი ჭირდება ხოლმე მსხოვილს. ამაში ფულს ხარჯავს. გეთახმები, აბსოლუტურად ცოტა მინდა ვისაუბროთ განათლების პოლიტიკაზე, იმიტომ რომ მივხვდით იმის რომ ძალიან მადლიერება გამოხატე ქალაქის მერის მიმართულებით, ზოგადად სახელმწიფო სტრუქტურების მიმართულებით. მაინც მინდა ვისაუბროთ, ქედან გამომდინარე, რომ საგანმანათლებლო სისტემაში მუშაობ აგერ ბოლო 20 წელია. გააცნობიერე რა, რომ განათლება არის ყველაზე გრძელვადიანი და მნიშვნელოვანი ინვესტიცია და საერთოდ ყველა პრობლემა კავშირშია განათლებასთან. როგორი აქვს საქართველოს განათლების პოლიტიკა? საერთოდ რას ფიქრობ ამაზე? ოდესა ასევე აუცილებლად მე ყოველთვის როდესაც ამ ტიპის კითხვას ვშვამ, არ მოვიწყდება დიდ სურათში დინამიკა განათლების, იმიტომ ამიტომ ყოველთვის მაგ მაგდერებს არის რაღაც რაც შეუძლებელია მოხდეს სწრაფად. არის რაღაც რაც შეუძლებელია მოხდეს რევოლუციურად. უბრალოდ ფეიკი იქნება, გამორიცხულია. ეს არის დროში გაწევილი ჩვენთვის პერსონალურად. და ერთი ადამიანისთვის 20 და 30 წელი ძალიან ბევრს ნიშნავს, მაგრამ დიდი სურათისთვის და ისტორიისთვის ეს არის ძალიან ცირე დრო, მაგრამ ამ ყველაფრის შეფასების პარალელურად რას ფიქრობ, როგორი აქვს დღეს ქართულ მე მაგ ჩემი ასე ვთქვათ თეორია ქვეყნის გადარჩენის. დიახ. ასე ვთქვათ გადარჩენის რა, ანუ ქვეყნის წინ წასვლის და უფრო კარგი ქვეყნის გაკეთების და კარგი ქვეყნა რო იყოს ჩვენი ქვეყანა, სასწაულს ქვეყნებს საქართველოს ხო? ორი რამ გადაგვაჩენს ქართველებს რა. ჩემი გაგებით ახლა არ ვაპირებ ამას დისკუსიაში შესვლას და ასე ვთქვათ დებატებში გამართვას. პირველი განათლება ყველა და ყველაფერში. უნიშნელოა. განათლებაში განათლება არის ყველაფერი ქვეყანაში, მითხოვს ეგეთ ქვეყანაში როგორც საქართველო არის და მეორე გამრავლება. ჩვენ რო დღეს დემოგრაფიის 3 მილიონი ახალი გარა ვიყოთ 5 ან 6 მილიონი, ვერც რუსი და ვერც ვერავინ ჩვენი მეზობელი, ვისაც ავიზახვები აქვს გულში. დიახ. ფებს რა გაიკეთებს?
და საინტერესო ისე რომ მათ რო იზრდება განათლება, მით უფრო დემოგრაფიული პრობლემების წინაშე ვდგებთ. ხო და ეგ ცუდი არის, თუ შეიძლება და შეიძლება სხვა მაგალითი ავიღოთ იგივე ამერიკის. ასე სულ ვამბობ, რომ სოციალური პასუხისგებლობა არის ძალიან მაღალი შულთან, რაც უფრო ჩვენ ვაცნობიერებთ, რომ შვილი არის ძალიან საინტერესო. სულ ჩვენ ოღონდ არა ვართ არც გერმანელი და არც ფრანგი, თუმცა მათაც ძალიან პრობლემები აქვს. ჩვენ უნდა იყოს განათლებული ხარ. ეხლა ძალიან ბევრს კარგი რაღაცას გეჭვი და არ ვიცი ხა ამდენად რელევანტური იქნება ჩვენ საუბარი. ანუ სახელმწიფო პოლიტიკის ნაწილია დემოგრაფიული. უყურე რას გეჭვი? ძალიან ბევრ წარმატებულ ქართველს რო გადახედო დღეს, ეხლა სახალე კორებს არ მოგიყვანს, შეგიძლიათ შენც გქონდეს გარკვეულ. ას ძალიან ბევრი შვილი. კი, ძალიან მოდური. 5 6 7. ხო, მაგ სამაგალითო ამბავია, კი. ყველა წარმატებულს ახლა გადახედავ და ანუ არ მარტო ბიზნესში, სხვა სფეროშიც. კი, გეთახმა. და ყველა რომ ესე იფიქროს, წარმატებული იქნებით, ძალიან თული ახლა ძალიან მას ჰიპოთეზა ვარ. თქვენ ყველამ რომ ვიფიქროთ ქვეყანაზეც მათ შორის და არა მარტო მის სიამოვნებაზე, ხო? იქნებოდა უფრო უკეთესი სიტუაცია დღეს ქვეყანაში დემოგრაფიული, ვიდრე დღეს გვაქვს. ძალიან სწრაფად გასაკეთებელია ძალიან ბევრი რამ, რომელიც არის და იმედი მაქვს, ეხლა ეს ახანთავ რომელიც დღეს-დღეზე მოვა ქვეყანაში, ძალიან სწრაფ რეფორმებს აიწყებს ბევრი სფეროში, ჩვენ სფეროზე ლაპარაკი, დაწყებული ზოგადი განათლება და დამთავრებული მაგას განათლება. ანუ ეს რაც დღეს მოვედით, უკვე მოძველ და ზოგადი განათლება, რომელიც არის უნიშნელოვანეს. უკვე მოძველ და უკვე მოძველ და მას ჭირდება ძალიან მალე ძალიან სწრაფად ახალი სისტემის გადაცვლა და ძალიან სწრაფად ჭირდება ფულის ჩასხმა, რომ ეს სისტემები დაიქოქოს და საიდან ფული, ეს უკვე უნდა იფიქროს თავმა საიდან და მოყვა. უნდა ადამიანები რომლებიც შეც მოახდენენ ამცილებას. ადამიანები და ეს იქნება long term-ი, ანუ გზელვადი არის, მაგრამ იქნება აუცილებლად. თუ ძალიან რთული გამოწევა შევთავაზე. ერთ-ერთი ყველაზე ფული. ეს იმიტომ რომ იგი ზოგად განათლებას ვახსენებ და ადამიანები რომლებიც ბავშვებს ცემდნენ გაგვეთილს შევთანხმდეთ, ისინი დღემდე ასწავლიან სკოლაში. კი კაცო, მე ხელებს დაკხილი მქონდა ხოლმე თითქოს. რა ტრაგედია, პრეს წარმოგიდგენი, ადამიანები რომლებიც სემდნენ ბავშვებს, ახლა დღეს წარმოუდგენი, დღეს ზარტულია ბავშვებს გააგებინო. საერთოდ რა ხდება ვერ გაიგებს, რა შეშე ცემა. ეს ადამიანები დღემდე მოიხსენიებენ როგორც საუკეთესო პედაგოგები და ისინი ასწავლიან დღემდე სკოლებში და შეუძლებელია ამ ტიპის მეტამორფოზა, ხო გესმის? არა, თულია, მაგრამ დასაწყებია და ამის აუცილებლად ეს რა თქმა უნდა არ უნდა იყოს მიზეზი სტაგნაციისთვის, და იმან რა უნდა გაგვაჩეროს, მაგრამ უბრალოდ მე ვამბობ ამას ხასუსა მხოლოდ და მხოლოდ სერიოზული გამოწვევაა, ძალიან სერიოზული გამოწვევაა. კი, არაფერი, არა, ნუ მე მაინც ვარ განწყობილი ოპტიმისტურად, ვიტყოდო შეიძლება ამ სისტემაში რა მოგწონს ყველაზე მეტად ახალ თაობაში, ბავშვებში რომლებიც არიან შენი სტუდენტები, გაბედულება, საკუთარ თავთან ინტერაქციის მაღალი ხარისხი, თუნდაც განათლებულები არიან სუ სხვა თაობა. აბსოლუტურად. ძალიან მაგარი ტიპები არის. ყველაფერი რაც. მაგრე კიდიათ, კი ეგრეა. არა, კიდიათ ყველაფერი რაც ხდება გარშემო. კი, მაგრეთ კიდიათ. და აქ თავეთ ინტერესები და მე ვსწავლობ მათგან. მე ძალიან მინდა რომ ეს თაობა მოვიდეს მანე ხელშურობის სათავეშიც კი. ბაუცებით და მოვიდეთ. რუსებიც კიდიათ. და ყველა დანარჩენი გარშემო ვინც არის. და ყველა საინტერესო რა არის, იცით? მე ასე მოსამხობი ხას მივხედავთ იმისა რომ ხაში მიყვარს, ხაშის თაობა აღარ არის. ხო. აი რაღაც ეს ბზარი გაჩნდა, ესენი ვაფშე სხვა ტიპები არის. აბსოლუტურად სხვა ადამიანები არის. ძალიან მაგარი თაობა მოდის, ძალიან მაგარი თაობა მოდის, რომელიც მე თუ მივიტანეთ ეს ქვეყანა მანამდე, მათამდე ძალიან ბევრს მოგცემს, ძალიან ბევრს წავა რამე წინ, იმიტომ რომ სულ სხვანაირად აზრობენ და სხვანაირად ერთ-ერთი კაფეო ინტერაქცია რაც ბოლო პერიოდში კავკასიის უნივერსიტეტთან მქონდა, გარდა იმისა რომ დიდი ხანია გიცნობ, იყო ის რომ ჩემო მეგობარმა მიიღო მონაწილეობა შესანიშნავ კონკურსში, ანკათონის კონკურსში, რომელიც ყოველწლიურად ტარდება, რამდენადაც ვიცი, და ისიც გავიგე ამ კონკურსში, შესახებ ძალიან გამეხარდა, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ნოვატორული მოცემულობა და мотиваცია იმისთვის, რომ ადამიანმა იაზროვნოს თან ამ მიმართულებით, რამდენადაც სხვადასხვა ფაკულტეტს ეძლევა სხვადასხვა დავალება. ხალხაშორის მინდა მიულოცო თქვენს გამარჯვებულს. სიამოვნებით და მე მინდა კიდე დავუმატო ეს ახო მაგარია და მე მინდა კიდე რომ მაქსიმალურად ბევრი ფული დავხარჯო ამ ბავშვებზე, იმიტომ რომ ვფიქრობ, სწორედ ეგ არის კიდე ერთ-ერთი გზა რომ ქვეყანას დავეხმარო. ეხლა ჩვენ ამ სოუსით ასე თქვა კიდე ვაპირებთ რომ entrepreneurship-ი, ანუ მეწარმეობა განვითარდეს ძალიან მაღალ დონეზე ჩვენთან უნივერსიტეტში. ამისთვის უკვე დღეს მოლაპარაკებები გვაქვს ჩვენ სილიკონ ვალის ძალიან ცნობილი მეწარმეებთან, ამ შემთხვევაში ცნობილი სოფლიოში ცნობილი ხალხთან, რომელსაც ჩამოვიყვანთ ან ონლაინ ან ოფლაინ და აქ გავაკეთებინე ტრენინგებს და აქ დავიწყებთ სტარტაპების დაფინანსებას, რომელიც ყველა ვარიანტში 100-დან 1 მაინტ გავა მსოფლიო დონეზე, რომელიც უდიეს წარმატება ექნება და ერთ-ერთი შეხოშოს ეს გიორგის პროექტი იყო, რომელიც ძალიან მეც მიმაჩნია, რომ ძალიან წარმატებული იქნება, ძალიან მაგარი. კი, გიო, გიოცა ძალიან მაგარი პროექტია. და გადაცემის მიწურს გახა უცებად მინდა ვისაუბროთ ბათუმს. იმიტომ რომ აჭარის საზოგადოებრივი მოწყებიდან ვარ უკვე 16 წელი გადის ჩემი გადაცემა ეთერში, ძალიან მიხარია დღეს ჩემი სტუმარი ხარ. და
მარტივად რო ვთქვათ, თუ ჩვენ ასე гротескуვად შევაფასებთ ამოცემულს და კონკურენციას გავუსვამთ ხაზს ბათუმში განსაკუთრებით მაღალი კონკურენციით ეფექტურობით გამორჩეო კავკასიის უნივერსიტეტი, იმიტომ რომ საერთოდ საზღვაო ტიპის ქალაქებში, პატარა ქალაქებში უფრო მოჭრბებულია ჟიმი წარმატებულობის წარმოსადგენობის უფრო თავის დამკვიდრების და მე ვაკვირდები ხოლმე ვაკვირდები რა კატეგორიის ბავშვები სად მიიტვიან, სად აპირებენ ჩაბარებას და მივხვდი განსაკუთრებით ჯანსაღი და ძლიერი ამბიციის ადამიანები მოიპოვიან ხელსკენ. კი. აა, ზოგადად იცი რა სკეთ, კი. აა, როდის იქნება ბათუმში ეს შესანიშნავი საუკეთესო? ცოტა შესავალს გავაკეთებ, თუ გაწკენება. მე ვარ ერთ-ერთი ძალიან ცნობილი ორგანიზაციის პრეზიდენტის მსოფლიო მასშტაბით, რომელიც არის მსოფლიოს უნივერსიტეტ ასოციაციების პრეზიდენტების ასოციაცია, რომელიც 900-მდე რექტორს მოიცავს. მსოფლიოს 86 ქვეყნიდან. და მთავარი ოფისი არის ნიუ-იორკში და ლონდონში. და 2012 წელს, როდესაც ვაპირებდი 2011 წელს, ან 12 წელს დამახსოვს, როდესაც ვაპირებდი უკვე მოსდადებას, რომ შევსულიყავ ამ მარათონში და მომეგო პრეზიდენტობა ამ საქმეო ორგანიზაციის, ერთ-ერთი კონფერენცია ჩავატარე ბათუმში. და სადაც ჩამომიყვანა სადღაც 80-90 უნივერსიტეტის რექტორი. მსოფლიოს ყველა კონტინენტიდან. და იცი რა მოხდა? სადღაც 70-80 რექტორი ჩამოვიდა ბათუმში. მაშინ კარგი დრო იყო, ეგრეთ წოდებული, რომ რეისტებიც იყო რაღაც რაღაცები და აქედან 4-5 რექტორი წავიდა ატლანტაში, ჯორჯიაში. უბრალოდ სავანაში წავიდნენ, სავანასთან ეგონათ ბათუმი იყო, რადგან ზღვაზე იყო ლაპარაკი და ისე. ანუ საქართველო საერთოდ ცნობილი და ცნობადი არ იყო. ხო, აბსოლუტურად. დღესაც კი ეშლება ძალიან მეშო საქართველოს, ალბათ იმ ჯორჯიაზეა ლაპარაკი. მეცაც გეტყვი, კადრების აჩვენებს და CNN-ი ჩვენს კადრებს აქ არჩევნებს აღებულს, იქ ჯორჯიაში ეშლება. მათაც კი ეშლება. ანუ იმის გამო და რომ იმერად არაცნობილი და არა ის ვიყავით ეს ჩვენი ჯორჯია, რომ დღესაც ეშლება. მაგრამ იმდენი გავაკეთე, რომ დღეს უკვე ჩემს სისტემაში, რა თქმა უნდა, არავის არ ეშლება და ბათუმი იქნება ერთ-ერთი ცენტრი არა მარტო ქართული განათლების, არამედ რეგიონალური განათლების და ამაზე პასუხისმგებელი ვარ. ეხლა რა ხდება? ბათუმში, როგორც გითხარი, კეთდება ძალიან მაგარი კემპუსი, რომელიც იქნება თითქმის ყველა ფაკულტეტი, რაც თბილისში გვაქვს და დაემატება საზღვაოც, რომელიც აუცილებელი იქნება ბათუმში და მითხრა რომ ეს საზღვაო სკოლა რაც ბათუმში იქნება იყოს არა მარტო რეგიონში, მთლიანად ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესო და ამას გავაკეთებთ საკმაოდ დიდ ინვესტიციას ვიქნებთ ამაში და იქნება ასევე ძალიან მაგარი კერძო სკოლა, რომელიც იქნება ასევე ქართული ექსპატებზე, რომელიც დღეს ბათუმში ხოლმე და ბავშვს ვერსად ვერ მიყავს და იმ ქართველებზე, ვისაც ამის საშუალება იქნება, რომ ძალიან მაგარ სკოლაში ასწავლოს თავის შვილებს. ეხლა ისე გამოდის, რომ მე დაანჩება რაკნას. დაანჩემსაც ფიქრობთ, ანუ მარტო იმისთვის არ ფიქრობთ, რომ დიდ დღეს ვასწავლოთ და ღარიბები დავტოვოთ, არა. ვისაც ექნება საშუალება, გაცეგებია, მე ხვდი რას. ყველა ვარიანტში იმასაც ვასწავლებთ. თან იქ კიდე აჭარის თავობა ჩვენ მიიღეთ. ესე იგი სოციალური მხარე გექნება. დღეს აჭარის თავობასაც მიიღეთ კოტა, თასაც შეუძლია ბავშვებს ასწავლოს უფასოდ. ანუ ყველაფერს ფიქრობ, რომ მაქსიმალურად ეს ჭკვიანი ბავშვი არ დაიკარგოს. და მასაც მიიღეთ გაქანების საშუალება და მასაც მიიღეთ განვითარების საშუალება. ისე და ისე იქნება ამოდროდ ჩემ თავზე მაგ ამოსები ყველაფერი. ასე ნიშნავს, როდესაც არ გაქვს საშუალება და რეკეთებ იმას, რაც გინდა რომ გააკეთო და წახვიდე წინ. ამიტომ ჩემი ცხოვრების კრედო არის. მივცე ყველას გახანება და საშუალება, ვისაც ამის უნარი აქვს, რომ უფლობის გამო არ დაიჭაროს. ჩემი სტუმარი იყო კახა შენგელია, კავკასიის ბიზნეს კავკასიის უნივერსიტეტის რექტორი. ძალიან დიდი მადლობა დღეს რო იყავით ჩემთან კახა სტუმრად. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და გელოდებით ბათუმში წარმატებებს. და სამწუხაროდ აი ესე გუმიწევს. დიდი მადლობა. ნახვამდის ძალიან დიდი მადლობა.